თუ გაინტერესებთ, რა შემთხვევაში შეიძლება წარმოგეშვათ ფიზიკური პირის ქონების გადასახადის დეკლარაციის წარდგენის და ქონების გადასახადის გადახდის ვალდებულება, ეს ვიდეო თქვენთვისა. ფიზიკური პირის, მათ შორის მეწარმე ფიზიკური პირის ქონების გადასახადის დეკლარაციის წარდგენა გევალებათ შემდეგ ორ შემთხვევაში. პირველი, თუ თქვენი ოჯახის წინა კალენდარული წლის შემოსავალი აღემატება 40,000 ლარს და საქართველოს ტერიტორიაზე ფლობთ დასაბეგრ ქონებას. მეორე, თუ საქართველოს ტერიტორიაზე ფლობთ დასაბეგრ მიწას, მიუხედავად შემოსავლების ოდენობისა. ოჯახის წევრად ითვლება პირი, მისი მეუღლე, არასრულწლოვანი შვილი და გერი, აგრეთვე პირთან მუდმივად მცხოვრები მშობელი, შვილი და გერი და ძმა, ბებია, პაპა, შვილიშვილი, რომლებიც საერთო მეურნეობას ეწევიან. შემოსავლებში შეიტანება ყველა შემოსავალი, მათ შორის სარგებელი საგადასახადო შეღავათების გაუთვალისწინებლად. კერძოდ, მიღებული ხელფასი საშემოსავლო გადასახადის ჩათვლით. ეკონომიკური საქმიანობით მიღებული დასაბეგრი შემოსავალი, ხოლო მცირე ბიზნესის სტატუსის მქონე პირისთვის, მცირე ბიზნესით დაბეგვრას დაქვემდებარებული დასაბეგრი შემოსავლის 25%. ასევე დასაბეგრი შემოსავალი, რომელიც არ მიეკუთვნება მცირე ბიზნესის სპეციალური რეჟიმით დასაბეგრ შემოსავალს. ნებისმიერი შემოსავალი, მათ შორის სარგებელი, რომელიც დაკავშირებული არ არის ეკონომიკურ საქმიანობასთან. საქართველოს მოქალაქე არარეზიდენტი ფიზიკური პირის შემთხვევაში, მხოლოდ საქართველოში არსებული წყაროდან მიღებული შემოსავლები. ამასთან გაითვალისწინეთ, რომ შემოსავალში არ შეიტანება ჩამოთვლილი შემოსავლები. დასაბეგრ ქონებაში იგულისხმება ფიზიკური პირის საკუთრებაში არსებული უძრავი ქონება, მათ შორის დაუმთავრებელი მშენებლობა, შენობა ნაგებობა ან მათი ნაწილი, იახტები, კატარღები, შუაუმფრენები, თვითმფრინავები და მსუბუქი ავტომობილები. არარეზიდენტისაგან ლიზინგით მიღებული ქონება. ეკონომიკური საქმიანობის განხორციელების შემთხვევაში ფიზიკური პირის ბალანსზე ძირითად საშუალებად აღრიცხული აქტივები, დაუმონტაჟებელი მოწყობილობები, აგრეთვე მის მიერ ლიზინგით გაცემული ქონება. გარდაცვლილი პირის სახელზე რეგისტრირებული ქონება, რომელსაც ფლობს ან და რომლითაც სარგებლობს ფიზიკური პირი. გარდა იმ შემთხვევისა, როდესაც ქონებით სარგებლობა ხორციელდება იჯარის, ქირის, უზუფრუქტის ან სხვა ამგვარი სახის ხელშეკრულების საფუძველზე. დასაბეგრი მიწა არის ფიზიკური პირის საკუთრებაში არსებული მიწა. ასევე სახელმწიფო საკუთრებაში არსებული მიწა, რომლითაც სარგებლობს ან რომელსაც ფლობს ფიზიკური პირი. გარდაცვლილი პირის სახელზე რეგისტრირებული მიწის ნაკვეთი, რომელსაც ფლობს ან და რომლითაც სარგებლობს ფიზიკური პირი, გარდა იმ შემთხვევისა, როდესაც მიწის ნაკვეთით სარგებლობა ხორციელდება იჯარის, ქირის, უზუფრუქტის ან სხვა ამგვარი სახის ხელშეკრულების საფუძველზე. შემოსავალში შეიტანება თქვენი ოჯახის მიერ გასულ წელს მიღებული შემოსავლები. ფიზიკური პირის ქონების დეკლარაციაში მონაცემები შეიტანება. დასაბეგრი ქონების შესახებ, გასული წლის მიხედვით, დასაბეგრი მიწის შესახებ. მიმდინარე წლის 1 აპრილის მდგომარეობით, დეკლარაცია საგადასახადო ორგანოს წარედგინება არაუგვიანეს ყოველი წლის 1 ნოემბრისა, ხოლო ქონების გადასახადი გადახდილ უნდა იქნეს არაუგვიანეს 15 ნოემბრისა. ქონების გადასახადი გამოიანგარიშება პირის მიერ წარდგენილ დეკლარაციაში ასახული მონაცემების საფუძველზე. დეკლარაციაში დასაბეგრი ქონება აისახება საბაზრო ღირებულებით, ხოლო დასაბეგრი მიწა ფართობის მიხედვით. საბაზრო ღირებულება შესაძლოა განსაზღვროს ფიზიკურმა პირმა, ქონების შესაძლო სარეალიზაციო ფასიდან გამომდინარე. ქონების საბაზრო ფასების დასადგენად შესაძლებელია მიმართოთ უფლებამოსილ პირს, ან მოიძიოთ ინფორმაცია სხვადასხვა საინფორმაციო წყაროების მეშვეობით. გადასახადის განაკვეთები დიფერენცირებულია გადასახადის გადამხდელის ოჯახის მიერ საგადასახადო წლის განმავლობაში მიღებული შემოსავლების მიხედვით. არასასოფლო სამეურნეო მიწის ფართობი მიეთითება კვადრატულ მეტრებში, ხოლო სასოფლო სამეურნეო ჰექტრებში. გადასახადის განაკვეთი განისაზღვრება მუნიციპალიტეტის წარმომადგენლობითი ორგანოს საკრებულოს გადაწყვეტილებით, ხოლო საბაზისო განაკვეთები დგინდება საქართველოს საგადასახადო კოდექსის 204 მუხლით. ქონების გადასახადისაგან გათავისუფლებული ობიექტები განსაზღვრულია საქართველოს საგადასახადო კოდექსის 206 მუხლით. მათ შორის აქ ჩამოთვლილი ობიექტები. თუ ოჯახის 2 ან 2-ზე მეტ წევრს აქვს დასაბეგრი ქონება ან და მიწა, ოჯახის ნებისმიერ სრულწლოვან წევრს შეუძლია წარადგინოს ქონების გადასახადის ერთიანი საოჯახო წლიური დეკლარაცია, რომელშიც მიეთითება ოჯახის ყველა წევრი და მათი დასაბეგრი ქონება ან და მიწა. გაითვალისწინეთ, რომ თუ თქვენ წინა საანგარიშო წლის მიხედვით წარდგენილი გაქვთ ფიზიკური პირის ქონების გადასახადის დეკლარაცია, ან დარიცხული გაქვთ გადასახადი საგადასახადო ორგანოს მიერ და არ იცვლება დეკლარირებული მონაცემები, უფლება გაქვთ არ წარადგინოთ დეკლარაცია. საგადასახადო ორგანო პროგრამულად დაგარიცხავთ ქონების გადასახადს ბოლო საანგარიშო წლის მონაცემების მიხედვით. თუ მიმდინარე წელს აღარ წარმოგეშვათ ქონების გადასახადის დეკლარირების ვალდებულება, არაუგვიანეს მიმდინარე წლის 1 ნოემბრისა შემოსავლების სამსახურის ელექტრონული პორტალიდან შეგიძლიათ წარადგინოთ განცხადება დეკლარაციის არ წარმოდგენის შესახებ.
ასევე გაითვალისწინეთ, რომ საგადასახადო დეკლარაციის დაგვიანებით წარდგენა ან და საგადასახადო დეკლარაციაში ინფორმაციის არასწორად ასახვა, გადასახადის შემცირება იწვევს პირის დაჯარიმებას საქართველოს საგადასახადო კოდექსის 274 და 275 მუხლების შესაბამისად. დეკლარაციის წარდგენა ხდება ელექტრონულად შემოსავლების სამსახურის ვებგვერდიდან. კერძოდ, შედიხართ თქვენს პერსონალურ გვერდზე და ირჩევთ აპლიკაციას ფიზიკური პირის ქონება. ხსნით ახალ დეკლარაციას და შევსებას აგრძელებთ გამოტანილი ინსტრუქციებისა და მინიშნებების მიხედვით. საჭიროების შემთხვევაში შეგიძლიათ იხელმძღვანელოთ ინსტრუქციებით, რომელიც იქვეა განთავსებული. შემოსავლების სამსახური გისურვებს წარმატებას.